ხალი გაკეთებული ახლა ეს რემონტი რომ გაგვიეთა გამიოღა ტუალეტი ყველაფერი ეს არის სპორტ სკოლა რომელიც ემსახურება ბავშვებს და ამისთვის სახელმწიფო მთავრობამ ადგილობრივმა საკრებულომ გამგეობამ ერთიანად ჩვენ რა თქმა უნდა უნდა ვიბრძოლოთ რომ როგორმე ამ ბავშვებს ხელი შევუწყოთ იმიტომ რომ წარმატებული ბავშვები ყავს ძალიან მწვრთნელებს ძალიან დაბალი ხელფასები აქვთ გაცილებით მეც იმსახურებენ წვრთნელებს რომ ენთუზიაზმი ჰქონდეთ და მეტი გააკეთონ მათ ხელფასი უნდა მოუმატონ ძალიან მიზერული თანხა მე ვაპირებ ახლა საკრებულოს ხლომაზე შესვლას საკრებულო უნდა იზრუნოს იმაზე რომ აკაურობას მიხედოს და განათლების სამინისტრომდეც მივალ მე დავიწყე ბრძოლა და აწი არაფრით არ გავჩერდები არაფრით არ გავჩერდები ყველას დავიყენებ გვერდში ვისაც სპორტი უყვარს ვისაც სპორტ სკოლაზე გული შესტკივა და ყველას მივაწვდენ ამის ხმას ამისთვის დავიშე ასევე გაიწიერება მოხდა ძალიან ძალიან ძლიერი ბავშვები იმიტომ რომ უყვართ ეს სპორტი თვითონ ეს სპორტი უყვართ ძალიან და ძალიან ბევრი მიღწევებიც არის ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ საქართველოს ჩემპიონები გაზრდის ესე არ ხდება მსოფლიოს მეორე პრიზიორი გამოვლინდა ბაქოში ეხლა ხან დიდი ხანი არ არის ესე ძალიან დიდი მიღწევებია ასე მიღწევებია ძიუდოს მიღწევებია ჭადრაკს სამწუხარო არის რომ წვნელს კონდეს 160 ლარი რა და რაც კონდეს 120 ლარი სიტყვაზე შეიძლება რეალობაში არ მეტეოდით მაგრამ ეს კიდევ ერთხელ ლაპარაკო რომ სახელმწიფო ბიუჯეტში ვერ ჩავერებ ეს ჩემი გადასაწყვეტი არ არის გამიგეთ ეს უკვე სახელმწიფო უნდა გადაწყვიტოს სენაკის სასპორტო სკოლას ადგილზე გააჩნია სამი დარბაზი ეს დარბაზი მიუხედავად იმისა ორი წლის უკან გარემონტდა ისევ გასარემონტებული ნესტიან ადგილასაა და იატაკი ისევ ჩაინგრა არ გვაქვს რინგი მოკრივებს არა აქვს ნორმალური რინგი არა აქვს და მეტი ხელშეწყობა ჭირდება მოკრივებს რაც შეეხება ძიუდოს ტატამი არა გვაქვს ვის არ თხოვე დეპუტატს გამგებელს ძიუდოს ფედერაციას რამდენი წერილი გავგზავნეთ პირადად შევაწუხეთ ყველა მაგრამ არ დაადგა სენაკში ერთი ტატამის ჩამოტანა საშუალი არ დაადგა და სასპორტო სკოლა საერთოდ იყო განათლების სისტემაში განათლების სისტემაში დღეს ფიზკულტურის მასალებს ყველა მასალებს დაზღვევა აქვს უფრო მაღალი ხელფასი აქვს ეს სასპორტო სკოლები გაიყვანეს განათლებიდან და დაუქვემდებარეს მუნიციპალურ მმართველობას და აქ თვითონ გამგებლებიც წვიტავენ ადგილობრივი ხელისუფლება და ადგილობრივი ხელისუფლება წვიტავს ვის როგორ დაუნიშნოს ხელფას და ეს არასწორია არც დაზღვევა პედაგოგის სტატუსიც მოაშორეს მწვრთნელებს ეს მე ვფიქრობ რომ უცოდინარობის ბრალია წინა წლებში სასპორტო სკოლაში ჩატარდა 2000 კერძო 2010 წელს ჩატარდა დარბაზის რემონტი. მიმდინარე წელს კი ჩატარებული არის სასპორტო სკოლის შიდა და გარე ფასადის რემონტები. რაც შეეხება ხელფასებს ჩვენ მომავალში გეგმავთ, როგორც კი ბიუჯეტის საშუალებას მოგცემს, გეგმავთ რომ ხელფასები იქნას მომატებული და უფრო სრულყოფილი ხელფასი ექნათ ყველა თანამშრომელს.